ჩვენ ისე დროში ვცხოვრობთ, რომ ყველა ცდილობს თავისი ნების გატარებას. ყველას უნდა რომ ის გააკეთოს, რაც თვითონ უნდა. და არა ის, რაც ღმერთის ნება. და არა ის, რაც ღმერთს უნდა. და აქედან გამომდინარე გვაქვს უამრავი პრობლემა. სულ ყველას. იმიტომ რომ შევხედოთ ჩვენ უფალი ისე აწყობს, რომ თუ შენ თვისნებით მოიქცევი, არანაირი დაბრკოლება და პრობლემა არ გექნება, მე ვლაპარაკობ არა იმას, რომ განსაცდელი არ გექნება, არამედ სასופეულის კართან გზაზე დაბრკოლება არ დაგხვდება. თორე განსაცდელები ეს აუცილებელია და ჩვენ განსაცდელებს გაურბივართ და სასופეულისგან, ესე იგი, წიხლის კვრით, ესე იგი, ცდილობთ, რომ მოვშორდეთ სასופეულს. აი, რომ უფალი რომ პირდაპირ გზას გვიჩვენებს და ჩვენ დგებით გვერდზე კიდე 20 გზაზე არ დავდგეთ. მთელი ძალისხმევა გვაქვს იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ სასופეულში დამკვიდრებას. ეს არის დღევანდელი დღის პრობლემა, იმიტომ რომ ადამიანები თავხედები და ესეთი გაუტანლები და აი ერთმანეთის მიმართ აი სრული ესეთი უნდობლობით არის განსწავლული, არაფერი არ ჯერა არავისი და ყველა ცდილობს თავისი რაღაცა პირადი ინტერესები რაღაც დაიკმაყოფილოს და აქედან გამომდინარე ჩნდება უამრავი პრობლემა, იმიტომ რომ პირადი რაღაც სურვილები ისეთია, რომ ხშირად ეს პირადი სურვილები არის პირდაპირ უფლის საწინააღმდეგო და აი ცდილობს თავიდან ბოლომდე ამ თავისი პირადი სურვილების განხორციელებას ადამიანი და ღებულობს ფაქტიურად ჯერ უამრავ პრობლემას აქვეყნათ და ჯოჯოხეთს იმქვეყნათ. ეს არის რაც არის ყველაზე მძიმე. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ეხლა ადვილია თქვა რომ ღვთისმშობელი არა და შენი ჭკვივით რაღაცას მოცდილობ რომ შენებაზე რაღაცა გააკეთო. როგორ გავაკეთოთ ეს პირად ნებას აქ არტყლებს უფალი, უარს გეუბნება რომ შენ თვითონ შენი ნებითი არო და შენი ნება გქონდეს? ხო და აქ სად არის მაშინ თავისუფლება და 1000 რაღაცას ესე კითხვებს ვავენ და ფაქტიურად არის არეულობა ტვინში უნდა გავმიჯნოთ თავისუფლება თვითნებობისგან. თუ თავისუფლება და თვითნებობა ჩვენ გავაერთიანებთ, მაშინ თავისუფლება, თვითნებობა თუ გადავაქციეთ, მაშინ რა თქმა უნდა, ის თვითნებობა ჯოჯოხეთში წამყვანია ჩვენი. მაგრამ თავისუფლება სასופეულისკენ მოგვიწოდებს ჩვენ. ანუ განსხვავება თვითნებობასა და თავისუფლებას შორის ის არის, რომ თვითნებობა ჯოჯოხეთისკენ გითრევს და თავისუფლება უფალთან წაგიღებს. ამიტომ როდესაც შენ ისეთ რამეს აკეთებ, როცა როგორ შევამოწმოთ? კითხე უფალს, უბრალოდ კითხე შენ თავს. მაგ შემთხვევაში კითხე უფალს, ამას ნიშნავს, რომ შენ სინდის ეკითხე. აი უფალი ამას გააკეთებდა, რასაც მე ახლა ვაპირებ. და თუ მიიღებ პასუხს, რომ არ გააკეთებდა, თავს ნუ იმართებ და ნუ დაიწყებ მე რომ ესე ყოფილიყო, მაშინ ხო რაღაცა და არ ვიცი 1000-ნაირად შეცდები ზოგადად ადამიანი ცდილობს რომ ესე იგი როცა თავისი ნების გამართლება უნდა, აი თვითნებობის გამართლება უნდა, იმ შემთხვევაში ესე იგი ცდილობს რომ დაასაბუთოს თავისი არასწორი გადაწყვეტილება არასწორი არგუმენტებით და სინდის არ აკმაყოფილებს, შიგნიდან გძნობს რომ რაღაცა ვერ არის, მაგრამ მაინც 1000-ნაირად დაუსაბუთებს თავის თავს და იმ სინდის ჩაწიხლავს, რომ არ მისცეს საშუალება, რომ გამოავლინოს თავისი ძალმოსილები. და ამითი ნუ ადამიანი მერე კმაყოფილია, რომ მე ესე იგი რასაც ვაკეთებ კარგად და ნუ ჩემი არგუმენტები ესენია და
და თან ცდილობს რომ ყველას დაუკითხოს და მე ყველას თავს მოახვიოს რომ ის არგუმენტაცია იყოს ყველასთვის მისაღები რომ თავის გამართლებისთვის იტყვის რომ აი ყველა ამ გზას მიყვება და მე რა შუაში ხო და ამ დროს უფალი თავისუფლებას სხვანაირად გვაკისრებს. ახლა ვნახოთ რა არის ნამდვილი თავისუფლება. სრული თავისუფლება მარტო ღმერთს აქვს. აი რაც უნდა იმას გააკეთებს. აქ უკვე თვითნებობა არ არის, აქ არის პირდაპირ თავისუფლება ყველანაირად. იმიტომ რომ უფალს არაფერი შეზღუდვა არ გააჩნია და მისი ნებისმიერი, ესე იგი, რა ვიცი, როგორ გითხრა, ნებისმიერი რაღაც რაც მისთვის სასურველი ყველაფერი განხორციელებადია და აქედან გამომდინარე მას არანაირი დაბრკოლება არ აქვს და სრული თავისუფლება უფალს გააჩნია. ადამიანის შემთხვევაში ადამიანს აქვს შეზღუდვები. არა ასე ვთქვათ, არა იმის გამო რომ ღმერთმა მას რაღაცა შეზღუდვები დაუწესა იმისათვის რომ ღმერთს რამე არა უნდას ადამიანმა. ზოგს ეგეც გონია, რომ ანუ ღმერთს ეშინია ადამიანის, აი როგორც პრომეთე და ესენი რომ მოიგონოს, საიდან მოიგონოს პრომეთე რომ ღმერთს ცეცხლი გამოსტაცა და განათლება შემოიტანა ხალხში ვითომ. და მე ეს ლუციფერი და პრომეთეს განათლებული ხალხი ფაქტიურად იმ ჯადოქრული და ეს რაღაცა ბოროტი ასეთი სინათლით, რომელიც არის და განმანათლებლები დაარქვეს თავის თავს იმ ხალხმა. ანუ ილუმინაცია ხო გაიგონიათ? ილუმინაცია არის აი განათების რაღაცა ესეთი ლამაზი განათებული სივრცე. ილუმინაცია ზოგადად ლათინურად ნიშნავს განათებას. ხო და განათლებას არა, განათებას. და ესენი განათებული, ანუ ანათებენ ამ ცეცხლით ანათებს და ფაქტიურად ეს ცეცხლი ჯოჯოხეთის გზას უჩვენებს ხალხს. აი ეს ლუციფერის ცეცხლი, პრომეთეს ცეცხლი უჩვენებს ბოროტებისკენ გზას და ადამიანი ფაქტიურად დაბნეულია და ვერ გაუგია რა არის ნათელი და რა არის ბნელი, რა არის სინათლე და რა არის ნათელი, ვერ გაუგია. სინათლე შეიძლება ჩართო და გამორთო, მაგრამ ნათელი არ ჩაითობა და არც გამოითო. ნათელი არის, რომელიც ღვთისაგან ეფინება ადამიანს მადლით. აი ეს განსხვავება სინათლესა და ნათელს შორის უნდა დავინახოთ და მაშინ დავინახოთ განსხვავებას განათლებასა და განათებას შორის. იმიტომ განათლება არის როცა ნათელი გაქვს და განათება არის როცა რაღაცას ანათება. და ადამიანი განათლებული თუ არის, ესე იგი, მას ღვთისაგან მოცემული ნათელი აქვს და ის ნათელით მოქმედებს. ამ ნათელით ხედავს იმას, რაც ღვთისათვის სათნოა. ხედავს იმასაც, რაც ბოროტება და გაემიჯნება ბოროტებას მიდის, ესე იგი, ნათლისაკენ, ანუ უფლისაკენ. და განათებით ადამიანი გაანათებს რაღაცას იქ, ფეერვერკებს მოაწყობს, ცირკს იმას იზავს, გამართავს და იქ კონცერტებს გამართავს და სხვადასხვა განათებებს შემოიტანს. და ეს ნათელი არ არის. ესა უბრალოდ განათება და ადამიანი, რომელიც თქვათ ამას შუქს ასე ვთქვათ, უბრალოდ ესე იგი რაღაც ნივთიერ შუქს თვლის, რომ ეს არის საწყისი მისი თქვათ რაღაც მაღალი იდეებისა, ჩაოლებრივი მიწიერი თქვათ რაღაც შუქი, ანუ ის რაც პრაქტიკულად მის განათლებას კი არ უწყობს ხელს, არამედ მის წინააღმდეგ მოქმედებს. ჯოჯოხეთშიც არის ცეცხლი და ის ცეცხლი თავისებურად ირეკლავს რაღაცებს. ხო და თავისთავად შენ როდესაც ჯოჯოხეთის ცეცხლს ირჩევ, შენ აზროვნებაში ამკვიდრებ ბნელს და შენ გგონია რომ ნათელი შემოგაქვს. ამით არის ზუსტად ის
დღევანდელი დღის დაბნელება. როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეკლესია არის ბნელები თურმე და ისინი ვინც რაღაცა უაზრო იდეებს აყენებს, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს რეალობასთან, იმ იდეებით სხვადასხვა იზმები მოიგონეს, კომუნიზმი, ლიბერალიზმი, რა ვიცი, კიდე სხვადასხვა არის, რითაც სათყვარ ახლა კომუნიზმი და ლიბერალიზმი, სოციალიზმი. აი ეს სამი არის, რომელიც დღეს ძალიან იმაშია, ასე ვთქვათ, გამოყენებაშია. ზოგი ერთ იზმს იყენებს, ზოგი მეორე იზმს, ზოგი მესამე იზმს და საბოლოო ჯამში არც ერთი იზმი რეალური არ არის, აი ილუზორულია, რაღაც წარმოდგენებშია, თეორიულად წარმოუდგენიათ, აი ავიღოთ კომუნიზმის ვთქვათ იდეა, რომ ყველას მოთხოვნილებისამებრ რაც უნდა, ყველაფერი უნდა კონდეს და ესე როგორ არის აღარ მახსოვს მოთხოვნილებისამებრ და შესაძლებლობის არ ვიცი. ისა აი როგორ დამავიწყდა და მეცნიერულ კომუნისტში გვასწავლიდნენ, აღარ მახსოვს უკვე ამათი იდეების ბოლო. ხო, რაღაცა არის, ანუ ყველა უნდა მიიღოს მოთხოვნილება, რაც უნდა, ყველაფერი უნდა მიიღოს. კომუნიზმი ასეთია და ამას უნდა მიღწევაო გვეუბნებიან და ამის მიღწევისთვის უნდა ესე გვამრავი შრომა გაწიოს ადამიანმა და მიაღწიოს იმას, როდესაც ყველას ექნება ყველაფერი რაც უნდა. აი დააკვირდით რანაირი იდეაა, ესე იგი შეგიძლია არაფერი არ გააკეთო და ყველაფერი გქონდეს, იმიტომ რომ კომუნიზმი ამას გეუბნება. და შრომა რა არის? ესე იგი შრომა ის არის, სანამ მიაღწევ კომუნიზმამდე, თორე კომუნიზმს რომ მიაღწევ, უკვე შრომა აღარ გჭირდება, ანუ ძალდატანებითი შრომა არ გჭირდება, შენ თავისუფალი შრომით უნდა გააკეთო ყველაფერი. ანუ შეგნება უნდა იქამდე აგიმაღლდეს ადამიანს, რომ ყველაფერს აკეთებდე ისე, რომ შენ გიხაროდეს, როცა შრომობ. კომუნიზმის იდეა ეგაა. ხო და გიხაროდეს, როცა შრომობ, როცა ადამიანი იღლება და ესა უჭირდა რაღაცა, ეხლა ხაროდეს ყოველთვის არ უხარია. ხო და მეორეც ის არის, რომ ესე იგი სტახანოველები იყვნენ, რომლებიც ძალიან უნდა ძალიან ჩქარა მიეღწიათ კომუნიზმისთვის და თავს ფაქტიურად წირავდნენ ამ იდეისთვის, შრომობდნენ, სხვები რაიკომის დივნები და ცეკას დივნები და ვიღაცები ამითი თავის სახლში მდიდრდებოდნენ. ანუ ფაქტიურად ამ კომუნიზმის იდეით რა ხდებოდა? კოლმეურნეობის თავმჯდომარე სავსე სახლით იყო, ეს გლეხები და მუშები რომ მუშაობდნენ, იმათ არაფერი არ ხდებოდა. ანუ ეს რეალობა ადამიანი ამას ვერ გაექცევა და ამის აი ჩვენ უნდა ესე დახვრიტეს ისინი ვინც არიან ესე იგი მოღალატეები, დახვრიტეს ისინი ვინც თქვათ აი მოკლედ ბოროტად იყენებს კომუნიზმის იდეას, რამდენი დახვრიტეს, იმდენი გაჩნდა ახალი, მერე კონტროლები შემოიღეს, ერთი აკონტროლებს მეორეს, ის კონტროლიური ფულს იღებს იმისთვის, რომ სხვას აკონტროლებს და მერე უკვე ეს კონტროლი და ყველა ერთმანეთს აკონტროლებს და ყველა ერთმანეთს უყოფს ფულს და ბოლოს მოვედით ბრეჟნევის დრომდე, როცა უკვე ყველა თავის წილს იღებს და ფაქტიურად არაფერი აღარ დარჩა განადგურდა ქვეყანა, იმიტომ დაინგრა ის საბჭოთა კავშირი რომ ამბობენ რომ იქ რაღაც მაგიტომ დაინგრა არაფერი აღარ ქონდათ, ეკონომიურად ვეღარ ქაჩავდნენ და დაინგრა საბჭოთა კავშირი. ეხლა უყუროთ, ესე იგი ამ ლიბერალიზმი მოდის ესეთი იდეით, რომ აი თავისუფლება ყველას. ისიც თავისუფლებას ამბობდა, მაგრამ თავისებურს. ეხლა ეს ამბობს კიდე თავისებურს, რომ ადამიანის უფლებებია მთავარი და წამოვიდნენ და უკვე ადამიანის უფლებად გახადეს კაცის კაცზე გათხოვება, ქალის ქალზე ესე დაქორწინება, ეს გახდა უკვე ადამიანის უფლება, გახდა ადამიანის უფლება ნარკოტიკების ესე იგი მოხმარება და ასე შემდეგ. გადავდივართ იქით და რა ვხედავ? უკვე ფაქტიურად ადამიანი ყველანაირ ცოდვაზე თავისუფალია, მაგრამ თისნებით მოქმედებაზე ესე იგი ეკრძალება, იმიტომ რომ
როდესაც შენ ლაპარაკობ, თქვა, რომ ქრისტე არის ღმერთთან ერთადერთი, ხო? შენ გეუბნებია, რომ შენ არ ახარ ტოლერანტული. ანუ ღმერთი 10 თუ არის, მაშინ ტოლერანტული ხარ. თუ შენ ამბობ, რომ იმის წმენაც და ამის წმენაც და იმის წმენაც, ესე იგი არის ღმერთის რწმენა და აქ შენ არ აქვს უფლება, რომ შენ ამას შედაო, ეს გამოდის, რომ შენ ხარ ანუ ტოლერანტული, ანუ შენ ამ ლიბერალურ სისტემაში ადგილი გაქვს. მაგრამ თუ შენ ამბობ, რომ ერთი არის ღმერთი და 10 მცნება, პირველი მცნება რა არის, რომ ერთია ღმერთი, ხო? და რო არცნა სხვა ღმერთი გარდა უფლისა, ხო? მეორე მცნება ესა. ანუ კერპები რო არ მცნა. და კერპი არის რა? კერპი არის ადამიანის სულში ღმერთის ადგილზე დამდგარი რაღაცა ნივთი, რაღაცა პიროვნება, რაღაცა შეზღუდული არსება, ნებისმიერი. არის კერპი. შენი სურვილით შეიძლება იყოს კერპი და რა 1000 რაღაცა. აქედან გამომდინარე, ეთაყვანები კერპს როგორც ღმერთს, მაგრამ ის ღმერთი რო არ არის შენ საბოლოო ჯამში, ესე იგი პრაქტიკულად ბოროტე ეშმაკს ეთაყვანები. იმიტომ რომ თუ შენ ღმერთს არ ეთაყვანები, მაშინ ეშმაკს ეთაყვანები და ის ეშმაკი სხვადასხვა გამოვლინებითაა და ამბობს დავითი ფსალმში, რომ ყოველი ესე ღმერთიო წარმართა ეშმაკი არის. პირდაპირ ამბობს. ყოველი ღმერთი წარმართა ეშმაკი და წარმართა ღმერთები ეხლა რომ ჩამოვთვალოთ, საიდან საწავალთ არ ვიცი და ის ყველა ღმერთი ეშმაკია. საბოლოო ჯამში შენ სულში ჩაბუდებული კერპი არის ეშმაკი. მათ შორის აი ამ იზმებით შექმნილი კერპები, ადამიანის უფლებების არასწორი გაგებით და ასე შემდეგ. ამ დროს უფალი ადამიანს აძლევს უფლებასაც და მოვალეობას. თავისუფლება არ ნიშნავს, რომ მარტო უფლებები გაქვს. თავისუფლება ნიშნავს, რომ შენ მოვალეობა გაქვს თავის ფლობისა, ანუ შენ უნდა ფლობდეს შენ თავს. ეს მოვალეობა გაქვს, შენ თუ არ ფლობ შენ თავს, მაშინ თავისუფალი არ ხარ. და შენი თავის ფლობა რას ნიშნავს? რომ პირველ რიგში რაც შენში უკეთური და არა მიუღებელია, ხო? სინდისისთვის. შენ ხო სინდისი გაქვს, შენ ყველაფრის გამიუხედავ სინდისი მოქმედებს შენში. თუ შენთვის მიუღებელია რამე, ის უნდა იყოს შენგან მოკვეთილი, ხო? ეს არის თავისუფლების ვალდებულება რა არის, რომ შენ ფლობდე შენ თავს, ანუ რაც შენთვის საზიანოა, ის უნდა მოიცილო. და საზიანო ყველა ცოდვა არის ადამიანისთვის. ხო და რატო არ იცილებ თავისუფლება გაქვს? არა, მონობა გაქვს ცოდვისა. და იმიტომ ვერ იცილებ. იმასთან ჩამტკბარი ხარ, იმას ეთაყვანები, იმასთან ხარ ცხოვრებ, თანაცხოვრობ, ყველაფერს იმ ცოდვასთან. და ამბობ, რომ თავისუფლება, ლიბერალური თავისუფლება არის ცოდვის მონობა. ანუ შენ ამბობ, რომ თავისუფალი მინდა ვიყო და ამ დროს შენ თავისუფლებას ბოროტად იყენებ და ფაქტიურად თვითნებობ და ცოდვასთან ჩახუტებული გონია თავისუფალი ხარ. და თავისუფლება გონია ცოდვასთან ჩახუტება. ასალი ლიბერალიზმის თავარი იდეა, რომ შენ თავისუფლებას გეუბნება, სინამდვილეში გეუბნება იმას, რომ შენ ჩაეხუტე შენ ცოდვებს და ნუ იფიქრებ იმაზე, რომ ეს ცოდვა შენთვის დამღუპველია. ანუ გაემიჯნე იმ აზრს, რომ შენ ცოდვებით იღუპები და თავისუფალი იქნები. ამ დროს იღუპები იმ ცოდვებით და ფიზიკურადაც იღუპები, ხედავ შენ თვითონ შენ თავს. აი ლიბერალურ სამყაროში შეხედეთ და რა არის დეგრადაცია პირველ რიგში საიდან არის? დეგრადაცია განათლებაში, დეგრადაცია განვითარებაში, დეგრადაცია, ესე იგი გამრავლებაც კი აღარ ხდება. პლუს ესე იგი აი ნარკომანია, ეს უაზრო გარყვნილება და ეს რაღაცა ეს რაღაცეები გასართობი ადგილები, სადაც თავისუფლება კი არა, პირდაპირ საშინელი ცოდვების პროპაგანდა ხდება. ამას ყველაფერს ადამიანი ჩვეულებრივად
ღებულობს და ამას ასაღებენ როგორც თავისუფლებას. ამ გათავისუფლების სახით ადამიანი ექცევას აი სასტიკბონობაში და მერე უკვე რა შევიან უყურეთ უკვე ძალადობენ ადამიანზე და დიქტატურაზე მიდიან უკვე რომ აი ადამიანი თუ ნორმალურად დაილაპარაკებს მას ესე სდევნიან ხანდახან სამართლებრივად რომ თქვა რომ ესე იგი მიუღებელია კაცის კაცზე გათხოვება და ქალის მოყვანა ცოლად ისა ქალის ქალზე გათხოვება ქალისა ხო ამაზე თუ იქნება ლაპარაკი თქვა უარყოფით კონტექსტში ყველანაირად ცდილობენ რომ ამასთან დაკავშირებით იყოს ესე რაღაცა სამართლებრივი დევნა და კანონებში აი ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი რომ მიიღეს ვითომ ანტიდისკრიმინაციული სინამდვილეში სრული დისკრიმინაცია ხდება ამ ანტიდისკრიმინაციული კანონით ნორმალური აზროვნების სრული დისკრიმინაცია ხდება და პრაქტიკულად ყველა უკეთურება გამოდის წინა პლანზე და დასდევს და ებრძვის იმას რაც არის სიმართლე რეალურად და ღვთის მოცნებებს დასდევს ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი და შედეგი რა გვაქვს შედეგი ის გვაქვს რომ საყოველთაო გათახსირება გადახედეთ ინტერნეტს და დაინახოთ რა დონეზეა დეგრადირებული ადამიანი აი ერთმანეთს როგორ მიმართავს ადამიანები რას უშვებიან რას ეუბნებიან და რაც წამებენ და როგორ ესე იგი ურთიერთობენ ადამიანებს ესა გათახსირება შემოვიდა სრული მნიშვნელობით და ყველა ადამიანი ცდილობს აი ამ ვაქხანალიაში თავისი რაღაცა გაიტანოს სინამდვილეში ამ თავის რაღაცის გატანით კიდევ უფრო დიდი წვლილი შეაქვს აი ვაქხანა ანუ თავის თავს ებრძვის ადამიანი და ეს მიდის უკვე როგორ იცი აი თავისუფლების ლოზუნგი და თვითონ ადამიანი თვითონ ებრძვის თავის თავს იმიტომ რომ როგორ შეიძლება გამრავლდეს ადამიანთა მოდგმა თუ კაცი კაცზე გათხოვდა როგორ ან ქალი ქალს გაყვა ცოლად ან ქალმა მოიყვანა ცოლად ქალი რაღაც ესეთი როგორ გამრავლდება ხალხი ეს აი უბრალო რაღაცა რა ხო და მეორე კიდე ეს ხო ისჯება ღვთისაგან აგერ შიცი რა კი ლაპარაკობა შიძე არ შეიძლება ლაპარაკი რომ რაღაცა ცოდვების გამო არის შიცი ჩვეულებრივი ავამტყოფობა ჩვეულებრივად არ ხდება ღვთისნების გარეშე ყველაზე დიდი რისკ ჯგუფები ვინც ავადდება შიცით ვინ არიან პირველ რიგში ჰომოსექსუალისტები ნარკომანები და მეძავები ხო მე შეიძლება ახლა ისეთ ხდება ხან საპარიკბახეროდანაც გადაედა მე იმას კი არ ვამბობ რომ ყველა ვინც შიცით ავადმყოფია ყველა გარკვეული ცხოვრებით ცხოვრობს მაგრამ ის არის ფაქტიურად ასეთი ის ხალხი საიდანაც იწყება ეს ავადმყოფობა და საიდანაც ვრცელდება ესა მაგრამ შეიძლება საავადმყოფოში შეიძლება ბავშვს გადასდოს ინფიცირებული 1000 რაღაცა არის ეხლა ეს კორონავირუსი რო არის კორონავირუსი ზოგადად მთელი კაცობრიობის ასე შემანტორტმანებელია რომ მთელი სოფლიო გაჩერდა რაღაც მომენტში ვერაფერს ვერ აკეთებდა ეხლა რაღაცები დაიწყეს ჩვენ უნდა ვისწავლოთ კორონასთან თანაცხოვრება მაგრამ კორონასთან თანაცხოვრებას ისწავლიან და მოვა კიდე სუპერ კორონა რომელიც არ იქნება ვთქვათ აი ასე როგორ გითხრათ 1%-იანი შედეგით გარდაცვლილების და 2%-იანი არამედ შეიძლება შემოვიდეთ 50%-ით სიკვდილიანობის მერე ხო შეშინებული ადამიანებს სად შეძურებიან აღარ იცი და აპოკალიფსის გადახედეთ სად მიდის აი ესე უკეთურად განვითარებული კაცობრიობა და ეს აპოკალიფსისი
ფაქტიურად ის აღწერა არის იმისა, ბოლო ჟამის ადამიანი რა ყოფაშიც არის. ხო და ისიც რომ თქვათ უკვე დაიწყება აღბეჭდვა ადამიანების, რომლებიც ანტიქრისტეს ხვედრი არიან. ესეთ ხო უკვე რაღაცა მიდის ტექნოლოგიური შემზადება ამ პროცესისა. ჩვეულებრივად ხედავთ ჩვენ ამას, თვალებს ვერ დავხუჭავთ. ჩანს ეს ყველაფერი აქტიურად რა. მთელი კოსმოსი აი ესე დაფარეს ამ თანამგზავრებით, რომლებიც ყველა წერტილში ადამიანს უთვალთვალებენ. რომელი ადამიანი არის ჩვენ შორის, რომელსაც არ აქვს მობილური ტელეფონი. ვეღარ ვიტყვით, რომ ვინმე არის, შეიძლება პატარა ბავშვები იყო, ისიც არ ვიცით. და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ვისაც აქვს მობილური ტელეფონი, ყველამ იცოდეს, რომ მის შესახებ როგორც კი დაჭირდებათ ინფორმაციის მიღება, მოხდება გააქტიურება და აი მოკლამდეც კი ყველაფერი შეუძლიათ შეძე გააკეთონ იმ მობილურის მეშვეობით. ხო და უნდა კიდევ უფრო გაამარტივონ ეს პროცესი და ჩიპიზაცია. ანუ რაღაცა უკვე ეს და იმაში არის აპოკალიფსი ხელზე, მარჯვენა ხელზე და ესე იგი შუბლზე გაკეთდებაო ნიშანი ანტიქრისტესიო და ვინც იქნება ამ ნიშნითო აი ეს რომ მოხდება ეს რაღაც რაც წერია იქ ალბედურებები მათ ესე იგი გაანადგურებს პირველ რიგში. მორწმუნე ადამიანები რა თქმა უნდა დისკომფორტში იქნებიან, მაგრამ ღვთისაგან დაცულები იქნებიან, აი ესეთი პირდაპირ ეს წყლულები და ეს უბედურებები ვინც არ დაიდებს ამ ანტიქრისტეს ბეჭედს, მათ არ შეეხებათ. თუმცა გარკვეულწილად ეხლა ის რომ თქვათ აი ვისაც არ ექნება ეს ბეჭედი, მას არც ყიდვა შეეძლება, არც გაყიდვა. ესეც იქ წერია. მე არ ვლაპარაკობ ვიღაცეების, ესე იგი, რაღაც შეთქმულების თეორიებით და რაღაც. მხოლოდ ვლაპარაკობ სახარებაში რა წერია აპოკალიფსში. ანუ ვინც არ დაიდებს ამ ბეჭედს, ვერც იყიდის, ვერც გაყიდის. რას ნიშნავს ვერც იყიდის, ვერც გაყიდის? ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად დღევანდელი ჩვენი ცხოვრება, რომელსაც ჩვენ გვიწყობენ, ხო ფაქტიურად ხო ყველაფერი ყიდვა გაყიდვაზეა და შენ პრაქტიკულად შენი მეურნეობა რო კონდეს ამის ახალისება არ ხდება, რატო გარბია ქალაქში ხალხი? იქ ხდება, ანუ იქ არის ბევრი ფულის შოვნის საშუალება. სად არის თავისუფლება? უფრო სოფელში არის იმ სიტუაციაში, როდესაც შენ თვითონ შენ თავს გარკვეულწილად ამარაგებ საკვებით სასმელი და არ გაინტერესებს არც ლარის კურსი, არც დოლარის კურსი და არც არაფრის კურსი. შენ თვითონ ცხოვრობ, საჭმელი გაქვს, სასმელი გაქვს, რაღაც ელემენტარული, მაგრამ შენ ხო გინდა ეხლა რომ კონდეს მაგარი მანქანა, შენ მაგარი ტელეფონი, რაღაცა დადიოდე იქით აქეთ, რაღაცა და უკვე მე ანუ იმას რო უყურებ, რა სერიალებს ხო უნდა უყურო რაღაცებს და მე იქიდან ხო უნდა ისწავლო ის რაღაცები ისინი ასაკეთებენ და აქედან გამოდია ადამიანი კარგავს თავისუფლებას და ღებულობს აი მონობას, რომელსაც ფაქტიურად მივყავართ იქამდე, რომ ესე იგი თავისუფლების სახელით მიგვიყვანენ ჯოჯოხეთში და შეგვყრიან ხო და უფალმა რა უნდა ქნას? უფალი გეუბნება, ნუ გააკეთებ. უფალი გაფრთხილებს, ცნებებს გადმოს რაღაც, შენ ამას ყველაფერს გვერდზე დებ და ახალი იდეოლოგიის ცნებებით მოქმედებ. სოციალიზმიც იგივეა რა, ესე კომუნისტსა და ლიბერალის შორის არის რაღაც მემარცხენე იდეებით, რომელიც ესე იგი აბა ყველას დაურიგოთ ისა, ყველას მივცეთ ეს და მაცივარიდან რომ არიგო რაღაცები, ვთქვათ, აი ბევრი გავსებული გაქვს მაცივარი. დაარიგე თვის მაცივარი არ შეივსო, გაიცლება ის მაცივარი, დაარიგე და დარჩები ისე რომ არაფერი აღარ გექნება. ნუ ისევ აღმოჩნდები იგივე სიტუაციაში. გამოსავალი არ არის სოციალურ წყობილებებში. გამოსავალი არის ადამიანის
პირად პასუხისგებლობაში ღვთის წინაშე. აი სად არის ღვთისნება. პირადი პასუხისგებლობა ღვთის წინაშე. შენ ფულის გულისთვის კი არ უნდა იცხოვრო, შენ უნდა იცხოვრო იმისათვის, რომ შენ ღვთის წინაშე მართალი იყო. და ამ შემთხვევაში სიმართლე შენი, ხო? გაძლევს საშუალებას გარკვეული ცოტა რაღაცა გქონდეს, ფული, ცოტა რაღაცა გქონდეს, საჭმელი და ყველაფერი. რაც შენ გჭირდება, უფალი არაფერს არ მოგაკლებს, იმდენს რამდენიც შენთვის არის საკმარისი და არა ისე, რომ შენ გქონდეს თავზე საყრელი და არ გქონდეს სიხარული. უამრავ ადამიანს აქვს ძალიან ბევრი რაღაცები და არაფერი აი იმისგან სიხარული არ აქვს. და არის ადამიანი, რომელიც ნორმალურად ცხოვრობს, ჩვეულებრივად წესიერი ადამიანი, იმას პატარ-პატარა რაღაცა ღვთისაგან ეძლევა, რის გამოც მადლობელია და ეს მადლიერება კიდევ უმრავლებს იმ სიკეთეს და პატარ-პატარა რაღაცეებით ადამიანი კარგად ცხოვრება, ზოგს გონია, რომ ბევრი ფული რო აქვს ის არის და კარგად ცხოვრობს ადამიანი, თავის ოჯახში რაღაც გარკვეული ურთიერთობა აქვს, სიხარულის ურთიერთობა თავის შვილებთან, თავის შვილიშვილებთან, მეუღლესთან, დედასთან, მამასთან, რაღაც ესეთი რაღაცა. ვინც ღვთის წინაშე სიმართლით ცხოვრობს. განსაცდელებით ექნებათ და განსაცდელებით ღვთისნებით უნდა დაითმინა, კი არა გაიქცე განსაცდელისგან, არამედ ეს არის კითხვა, განსაცდელი არის კითხვა, რომელიც დაგისვა ღმერთმა. რას აკეთებ ამ შემთხვევაში? ასეთი კომპლექსური კითხვა, აი კითხები ხო არის სკოლაში რაღაცა გეკითხება, აქ არის ესეთი კითხვა, აი ვთქვათ მაგალითად დაგიჭირდა და ვთქვათ არა გაქვს, რა ვიცი, ეხლა პური არა გაქვს დღეს, რა უნდა გააკეთო? შეგიძლია წახვიდე და იმათხოვრო, შეგიძლია წახვიდე და ესე იგი მოიპარო მაღაზიიდან, ხო შეიძლება რაღაცა ესეთი გააკეთო, რომ ესე იგი პურის თვის რაღაც გარკვეული რაღაც იშოვო, იშოვო რომ მოიპოვო საზრდო. ხო, ან შეიძლება სულად იმ დღეს არ შეჭამო პური და თქვა, იცოდე რომ თქვა დღეს გაიჭირო და ხვალისთვის ესე იგი რაღაც. ანუ რამდენიმე ვარიანტი გაქვს და შენ იმ ვარიანტებიდან რომელს არჩევ, იქიდან გამომდინარე არის შენი საქციელი, ან სიმართლე, ან ბოროტება. და სიმართლე მაშინ არის, როდესაც შენ არავის არ აზიანებ და როდესაც შენ ასე ვთქვათ, ღვთის წინაშე არ ცოდა იმის გამო, რომ რაღაცა შენ გინდა და იმას მოიპოვე. ანუ მოიქცევი ისე, როგორც უნდა მოიქცეს ნორმალური ღვთისმიერი ადამიანი. ხო და ამის საშუალება ყოველთვის აქვს ადამიანს, რომ სწორად მოიქცეს. მაგრამ ჭკვიანლები გვეუბნებიან, რომ ესე იგი ჯობია, რომ მოდი ახლა რაღაც პატარა ამას გადაუწვიოთ, ცოტა ისე გავაკეთოთ და ასე უფრო ბევრი გვექნება და ის ბევრი რო გექნება, ზოგი წამლებში წაგივა, ზოგი თქვათ რა გასვენებაში გამოგადგება და ასე შემდეგ. ანუ შენ როდესაც ცდილობ რომ რაღაცა მოიპოვო ისეთი, ხო, იმას ხარჯავ კიდევაც ისეთ რაღაცეებში, რომ ფაქტიურად შენთვის არ არის სასიამოვნო. და როდესაც ცდილობ ღვთისმიერად მოიპოვო, მაშინ ის ღვთისმიერად მოპოვებული საზდა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს. ხო, უფალს ხო ვეუბნები, აი პური ჩვენი არსობისა გვეძლევა და მადლობა ვთქვათ და საკმარისია. აი ამით იცხოვრება ადამიანი და ის ყველაფერი ანტიქრისტეს ბეჭედით და ის ყველაფერი არის სწორედ ეს გაუმანძღრობის შედეგი, რომ შენ ან კიდე შიშის, რომ აი მე რა ვქნა მე შვილებს როგორ ვაჭამო საჭმელი რაღაც თუ არ უღალატე ღმერთს ისე ვერ აჭმევ საჭმელს, ხო? ანუ ესე გამოდი. უნდა უღალატო ღმერთს და მაშინ საჭმელს აჭმევ შვილებს და თუ ღმერთს არ უღალატებ, მაშინ ვერ აჭმევ. სადაური ლოგიკაა. აი ამ მატყუარა ეშმაკის ლოგიკაა, ვითომ თავისუფლებას უყრდება. გეუბნება, რომ შენ იმ შემთხვევაში თუ ანტიქრისტეს ბეჭედს არ დაიდებ, შენ ვერც იყიდი, ვერც გაყიდი და შენ აქედან გამომდინარე
ფიქრობ თუ ვერ გავყიდი და ვერ ვიყიდი, მაშინ ესე ჩემი შვილები დამეხოცება. ამ დროს უფალს მიადე, მადლობა უფალს ყველაფრისას, შეიძლება ერთი სეფისკვერი დააყურო მთელი ოჯახი, ღვთისხალშია მანანა მოდიოდა და ისა წყალი რო და მოწყობდა, ეგ კლდიდან გამოვიდა. ანუ უფლისა არ გჯერა და ენდობი ანტიქრისტე და იმის ბეჭეციდებ, რომ ყიდვა გაყიდვის მეშვეობით შენ მოიპოვო ისევ შენ ძალებზე დამყარებული. ამ დროს უფალს არ ენდობ. აი ეს უფალს რო არ ენდობი, ეს არის მთავარი პრობლემა ადამიანისა დღეს. და ეს უნდობლობა უფლის და იწვევს ყველა ჩვენ პრობლემას. ამიტომ რასაც ახლა მე გეუბნებით, რაღაცა ისეც არ გეუბნებით, რომ რაღაცა სასწაულები უნდა აკეთო. ჩვეულებრივად დააკვირდით თქვენ ქცევას და ეცადეთ არა იმისთვის გააკეთოთ, რომ თქვენ ან გეშინიათ რამე მოგივათ, უფალს მიენეთ, ან გეშინიათო თქვენ საზრდელი არ მოგეცემათ. მოგეცემათ ყველას თავისი საზრდელი ეძლევა იმის მიხედვით, რასაც ის აკეთებს და აქედან გამომდინარე ყველაფერი ეძლევა შრომით, მაგრამ კედელზე თავის მტვრევაც შეიძლება ვინმე შრომად ჩათვალოს და უაზრო რაღაცებით 9 თქვათ ბომბეიდან იმამდე ლონდონამდე გვირაბის 9 შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს რომ ეს შრომაა. შრომა არის რაც არის ღვთისათვის სათნო, რასაც შენაგებ ღვთის წინაშე სიმართლე. არა ის რომ კედლებს აგრევ და თავს ურახუნე ეგერ არის კარები და სადღაც კუთხეში ვიდიხარ და თავს ურახუნებ გამიშვით აქედან. ამ დროს აგერ არის, ან კიდე შემომიშვით და არ ტყავ თავს კარებში სადღაც დაკეტილ კარებშიც არა რაღაც კედელს უტყავ და გვერდზე ღია კარებია და იმას ვერ ხედავ. ესა უფალს აქვს გაღებული, კარი ფართოდაა გაღებული, მაგრამ შენ თავს უტყავ კედელს და ამბობ რომ მე განათლებული ვარ და ჩვენ ბნელები ვართ, რომლებიც კარებზე გიჩვენებთ, აგერ არის კარი და შედის. ხო, აი ესეთი მომენტია. ასე რომ ერთმა დაგლოცოთ და ეცადეთ რომ უფრო სულიერად იაზროთ, უფრო მეტად იფიქროთ იმაზე, რომ თქვენი მოქმედება რამდენად არის ღვთის წინაშე სიმართლე და დანარჩენი ყველაფერი მოგეცემა. აი ესე არის, ხო, იზრუნეთო სასუფეველზე ცათა უფალია და ყველაფერი მოგეცემოთ. ხო გაგიგონიათ ღვთის სიტყვები და ეს არის ზუსტად. ერთმა დაგლოცოთ და გაგაზრდიოთ ჩვენთან ათმე.